ყალბ ატესტატებთან დაკავშირებით გაუგებრობის გამო განათლების სამინისტრო განცხადებას ავრცელებს 2011 წელს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიერ გამოიცა აქტი-ბრძანება, რომლის თანახმად 2011 წლის სკოლის კურსდამთავრებულთათვის განისაზღვრა სპეციალური სერიის მქონე სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტის ატესტატების დაცემა. გამონაკლისი დაიშვა იმ მოსწავლეთათვის, რომლებიც სკოლის გამოსავშობ გამოცდებზე არ დარეგისტრირდნენ ან ვერ მიიღეს ატესტატის მისაღებად საჭირო საგნებში დადებითი შეფასება. სპეციალური ატესტატი მიიღო 2010-2011 სასწავლო წლის 300-მდე კურსდამთავრებულმა. ბრძანების მიღების მთავარი მიზანი იყო საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის განათლების გაგრძელების ხელშეწყობა. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც განათლების სამინისტრომ გაავრცელა.